მისი წამყვანი გიგა შავაძე. სიმართლე გითხრა, შვიათად ვიცი. ამიტომ მოვიფიქრე ეს გადაცემა, რომ თქვენთან ერთად ღიმილი ვისწავლე. ვეცდები მაქსიმალურად თქვენ ცხოვრებას ცოტა ხალისი შევმართო. მე დღეს შემოგთავაზებთ მეგრულ პაროდიას. ბევრმა არ იცის მეგრული ენა, მეც არ ვიცოდი, მაგრამ ვისწავლი. ჯიუდ ვოლფუნე კოფე, ფიშო სტარჯი, გაზეთი შოჭანი. ცხოვრებაში ხეგებუნო კიუსუმალი, ლუჩმარეკ ნერგოსგებუნო, ეწყნარებო ქო. გახანგებულეკო, ჭკოას ვარეკო, ჩამივაბუკო, ინოკინე რეკო, ეცხოვრებას აზრით დაუგუნო, ხიგეცენცელენსო, ლომკეს რეკო, ლომკეს, აა, ბავშვი ხანგარეკო, საშეუშა უნაფარადეკო, უშუო ყოფეს ფიქრი, გერტიზე ყოფე და იბრეჯგირო, სიმშულე სიყნარცო, უს. ხვანი ლორდას, ბედნიერ, იბრეჯგირო, უსაკა.